როგორ მოგწონთ ფოთის მაჟორიტარის ეკაბესელიას საქმიანობა? ჯერჯერობის მაგალითად იმდენ რამე არ გაუკეთებია, მაგრამ ცდილობს, რომ გაგვიკეთოს ფოთლებს, ყველაფერი კარგი. და მისი საკადრო პოლიტიკის შესახებ თუ ვიცით, აი მაგალითად ქალბატონი ეკა არ უარყოფს და ამბობს, რომ მისი რეკომენდაციით დაინიშნენ ქალაქ ფოთის მერი, ასევე პოლიციის უფროსი, მათი საქმიანობის შესახებ თუ ვიცით და რამდენად სწორად მიგაჩნიათ მაჟორიტარის ჩარევა ესეთ საქმეებში? ბატონ დავიძე მეუბნებით ხო, ქალაქის მერზე. ქალაქის მერი ძალიან კარგია, მომწონს ფიზიკურად და საქმითაც მომწონს. ახალი მოსულია და ასე პატარა დრო ცოტა დროში ბევრამეს ვერ გააკეთებს, მაგრამ ვიცი რომ ფოთელია, ფოთში ფოთელი მოხდა მერად, ვიცი რომ კარგს გააკეთებს. ისე რა, ძალიან იმად, უბრალოდ ველოდებოდი ჩვენ ერთჯერას სოციალ დახმარებას, 200 ლარი უნდა ამეღო ბატონ ფოთის მოშთა გადმოირიცხა და მოგცენ 99 ლარი. ეს არის უსამართლობა, ეს არის უკანონობა, უნდა ამეღო რაც იყო დარიცხული და არა მოტყულებული პირობებით. ჯერჯერობით მის შესახებ არაფერი არ გამიგია და მისი საქმიანობის შესახებ. საქმიანობა ახლა ჯერჯერობით არის ეკაბესელია, კი იყო ჩვენთან ველაპარიკა. ბევრი რაღაცების უცხო და აწი. ხო, ჯერჯერობით არჩალი ალბათ ჩვენთვის და მოიცლის და ველოდებით კარგს ალბათ. მაგალითად მერი ძალიან კარგი კაცია, პიროვნება როგორც ასე და კარგია და ავიცი. ავიცი, ჩვენ ზეცა არა მოკიდებული თუ რამისა, ჩვენ პენსიონერები ვარ და მუშაობთ აქ. ცოტა რაღაც არ ყოფნის ეს პენსია. ამლისთვის, ამამყოფობისთვის, ხო იცი ყველა დღეს ყველა სწირდება ცოტა ისა თანხა იმდენი არ არის და ამიტომ მუშაობთ აქ. ესელია საქმიანობა დასაწყისი და კარგი ჩანა და სამომავლო და როგორ იქნება, როგორ გადაწყდება, ამას ალბათ გავიგებ საქმეში. სულებითაც არ მომწონს. ასე საწყისი და იყოს. მე აზრი ასეთია. მე საერთოდ არ გამოვხატა. მისათვის რომ ფოთმა რომ წაიძიოს, ყავდეს თავის მოქალაქე, თავის მაჟორიტარი დეპუტატ, მისთვის ხარში ურგას და არა პარლამენტში ძის და იქიდან გვაწვის რაღაცა პასპირებს. აქ იყოს და გააკეთო, ქუჩაში ვერ გადახვალ. ზარღა გაკეთებული, არაფერი არა გაკეთებული. რას 1 ოქტომბრიდან ყველაფერი ინგრევა ვერ ხედავ. დაჟე დიდაშვილიც არის უკიდე. ის დასუფთავების უფროსი ამბობენ და მე არ შეცარვის, მე არ მოვშო. ჯურასად ვარყოფით. თუმცა პიროვნება რომელმაც იბრძოლა იმისათვის, რომ დამწუნებული ადამიანები გაემართლებინა, შეიძლება ეს პროგრესია და სილამაზეა ადამიანური მორალის გამართლებას ნიშნავს. პიროვნება უნდა იყოს მითუმეტეს დეპუტატი, უნდა იყოს იმ ხალხის მაცხერალი და მაყურებელი, რასაც შეჩულებს ისინი. ის უნდა გავიდეს მთავრობაში ყოფილიყო. მომავალი არჩევნებს გიჩვენებს ვინ იქნება მე. ეს ყველაფერი არის დროებით. მე მგონია მოპირადად მისგან გამოყოფილი ვარ. აი კონკრეტულად რითი ხარ გამოყოფილი? რითი ვარ გამოყოფილი და ნუ რაჩერლო დახმარება გამიწვია ფინანსურადაც და ჩემ გაჭირებაში ჩადგა რა. და კონკრეტულად რა დახმარება გაგიწიათ თუ შეიძლება? ერთერთი ფულადი დახმარება მისი წყალობით ავიღე უფრო ადრე ვიდრე სხვა. მაგრამ ქალაქის მერე რო ადამიანებისათვის და მოქალაქეებისათვის ყურადღებიანი არის, ეს ვიცი ნახდება. ну პირადად შეხება არ მქონია, მაგრამ როგორც ასე წინასაარჩუნოდ კარგი დაპირებები და ალბათ ხელისუფლებაში ყველაფერი რო დაეწყობა და ყველაფერი რო დაიმასზეს, მე ქალაქსაც მოხედავთ. არანაირი რეკომენდაციები არ განთავისუფლებულ მინახია და არც დანიშნული არ მინახი. არ, ეს გამორიცხვი. მე ახლა ტელევიზორს კი უყურებით და ნეტი ახლა სხვა. და მოგწონთ თუ არა? მე მომწონს. ამ საქმეში მე არ ვეფერე ხოლმე. კარგით. ვაცადოთ ყველაფერი, არ შეიძლება რომ თვითონ არა მოიალოს 2-3 თვე არიან, უთა 6 თვე გავიდა რა. 6 თვე გავიდა და ამ 6 თვე გავლობაში უნდა აღშენოს ქვეყანა, არ შეიძლება. აი ნადესავი. თუ ნადესავი კარგი კაცია და კაი ეკუთვნის მას ამდენად და ის მართლაც პროფესიულად განათლებული კარგია. ماشي უნდა დაინიშნოს, რა თქმა უნდა, სხვა დაინიშნოს, მე სული, ეს უარესი. ან ძალიან მოუწევს ნიშნული. ან კარგი გაუბატონია და მომდინარე ყველა ჯობია აგვიწიხე იმას და რა მე ვფიქრობ რომ მაინც გაუბატონია და იმიტომ რომ არჩევი რომ სწორი დასკვნები გამოიყენო ძროხის შესაძლებლობაში გარეთ ეს მის დაინიშნა მე არ ამბობ რომ ის შეცდეს.